მოგესალმებით. მე კეთი უკლება ვარ. დღეს პარასკევია 8 საათი, რაც იმას ნიშნავს, რომ ვეკუა TV უკვე ეთერშია. ჩვენი გამზადებული სიუჟეტები უკვე თავის რიგზელოდება და იმედი გვაქვს, რომ ძალიან მოგეწონებათ. თქვენ პარასკევს 8 საათზე იხილავთ კიდევ ერთ ვეკუას სკოლის მოსწავლეს, თათუკას, რომელიც თავის თავს უკეთესად გაგაცნობთ. მოგესალმებით, მეგობრებო, ვეკუა TV-ს ამ გადაცემაში წარმატებული ვეკუას კურს დამთავრებულების რუბრიკაში თქვენ იხილავთ მეთა მეტრიკელაძეს. პარასკევს საღამოს 8 საათზე რუბრიკაში 19 კითხვა მასწავლებელს თქვენ გაიცნობთ ქალბატონ ნინო ნასყიდაშვილს. ჩვენი ახალი რეპორტაჟი ჩვენ ძალიან მოგეწონათ, რადგან როგორც მასწავლებლების გაცნობა, ასევე დარწმუნებული ვარ, მოსწავლეების გაცნობა ძალიან ბევრ ადამიანს გინდოდათ და იმის გაგება, თუ ვინ სწავლობს ვეკუას სკოლაში. ამიტომ ჩვენ ისევ ვაგრძელებთ და დღეს ჩვენი სტუმარი იქნება თათუკა. გოგონა, რომელიც მოგუყვება თავისი ისტორიის შესახებ, თუ რა ინტერესებს, რაში დაეხმარა ვეკუა, რა საკეთებს, რა ჰობი აქვს და ასე შემდეგ. ამიტომ მე თავს აღარ შეგაწყენთ, მოდი მოვსმინოთ თათუკას და მის პასუხებს. გამარჯობათ. პირველ რიგში მადლობას გიხდით, რომ მომეცით შესაძლებლობა, რომ მივიღო მონაწილეობა ვეკუა TV-ში. რა შეეხება კითხვას, ვინ ვარ მე? მე ვარ თათუკა ხუციანიძე, ერთი ჩვეულებრივი 14 წლის გოგო, რომელსაც თანატოლების მსგავსად ძალიან უყვარს თავგადასავლები. მის სწრაფვის თავისუფლებისკენ, ნუ ასე ზუსტად ვერ გეტყვით ამასახში ვინ ვარ მე, მაგრამ მგონია, რომ პოზიტიური ვარ. ჩემი ჰობი ამ დროისათვის არის წერა, კითხვა და ჭადრაკი. იქიდან გამომდინარე, რომ ჰობებს საკმაოდ ხშირად ვიცვლი და თითქმის ყოველთვის რაღაც ახალი ინტერესი მიჩნდება. ჯერჯერობით ეს სამი არის ჩემთვის საყვარელი საქმიანობა თავისუფალ დროს. ადამიანი, რომელსაც თითოეულიც რომანი ახარებს, მაგრამ ალბათ მაინც სიტყვა ბედნიერება ასოცირდება ოჯახის წევრებთან. ისინი არიან ადამიანები, რომლებიც ჩემი ბედნიერების და პოზიტივის წყაროები არიან და ყველაზე ბედნიერი ვარ მათი არსებობით. ვეკუაში დამეხმარა მის თქმა 9 კლასში ცოტა მერთულება და ალბათ ამას მომავალი უფრო მიჩვენებს. მაგრამ ვეკუა არის ის ადგილი, რომელიც ძალიან მიყვარს და თვითონ ვეკუაზე ვგიშდები. ფიქრობ, რომ ვეკუა არის ადგილი, სადაც შემიძლია თავი ვიქცნო კომფორტულად და ვფიქრობ, რომ დამიხმარა, გამეცნო ძალიან ძალიან კარგი ადამიანები. წერის დროს თავს ვგრძნობ ძალიან თავისუფლად და რაღაც საოცარ სამყაროში გადავინაცვლებ ხოლმე. ყოველთვის ვცდილობ, რომ ლექსში ძალიან ნაცვლად ჩანდეს ჩემი წამიერი განცდა. მე რითმებსაც დავიწყებ ხოლმე ფიქს და ვცდილობ ხოლმე მიუბაძო ჩემს საყვარელ პოეტებს. Ну, რა თქმა უნდა, არ გამომდის, მაგრამ ჩემი აზრით სურვილიც უკვე რაღაცა კარგს ნიშნავს. ჩემი შთაგონების თავდაპირველი წყარო ჩემმა დამრიგებელმა მაპავნინა, ოდესაც არძადეგებზე წასაკითხ წიგნებში, რომელიც მან გვირჩია, ლონდონის მარტინ იდენიც მოიზებნებოდა. რატომაც ეს წიგნი ავირჩიე და ოდესაც დიდა მომიტანა, ჩემში საშინელი იმედგაცრუება გამოიწვია, მე რაღაც შავი ძველი გამოცემის უფერული წიგნი იყო. მაგრამ როდესაც კითხვა დავიწყე და ნუ დავასრულე, სრულიად შევიცვანი ამ წიგნს იაზრი და შემიძლია ვთქვა, რომ ჩემს საყვარელ წიგნად იქცა. რა შეეხება მარტინს, ის კი ჩემს მუდმივ მეგობრად. ახლა უკვე ჩემი შთაგონების წყარო სიტუაციაზე არის დამოკიდებული, წერ ნებისმიერ იმ საკითხზე, რაც კი ჩემს გულს წვდება და გონებას მერევს. რაღაცა მეყვარს, მაგრამ ალბათ მაინც გამოვყოფდი თავისუფლებას, თავგადასავლებს, ხალხს და მათთან კომუნიკაციას, ახალი რაღაცების შეცნობას, მულტფილმებს, ცხოველებს და ჩემს საყვარელ პერსონაჟებთან ერთად წარმოსახვით
კომუნიკაციას. შუბაში რაც უნდას სიცილო იყო სკალატოზობა მინდოდა დია. მინდოდა რომ მუშავ ყოფილიყავი. ალბათ იქიდან გამომდინარე რომ სოფელში ჩვენ სახლში რაც კი გაფუჭებული იყო ყველაფერი გამომესწორებინა და ახალი ლამაზი სახლიც ამეშენებინა. აქედან გამომდინარე ჩემი ბავშვობის სურვილი იყო კალადოსობა. ჩემი რჩევა აქ ცოტა მეცინება მევის რა უნდა ვურჩიო, მაგრამ მირცვით ვაი წიგნები ხა უნდა ვიკითხოთ, უნდა ვიკითხოთ, მაგრამ აუცილებლად პირველ რიგში წაიკითხეთ ჯეკ ლონდონის მარტინი დენი და დარწმუნებული ვარ მოგეწონებათ. მომავალში ძალიან ბევრი რამე მინდა და ბევრი მიზანი მაქვს, მაგრამ რამოდენიმეს გამოყოფდი. მინდა რომ გახდე წარმატებული, ვიპოვო ჩემი თავი და სახლში ძალიან ძალიან ბევრი ცხოველი მყავდეს. დიდ მადლობას გიხდით, რომ მომიცის შესაძლებლობა მიიღო ამ ძალიან საინტერესო პროექტში მონაწილეობა და კიდევ ერთხელ ბევრ წარმატებებს გისურვებთ. მიყვარხართ. ვნებით 2 აპრილის საინტერესო ისტორიული ფაქტებით. 999 წელს აურიაკის გერბერტი სილვესტერ მეორე აირჩიეს საფრანგეთის პირველ პაპად. 1503 წელს პლევორმა ხუან პონსი დე ლეონმა აღმოაჩინა ფლორიდა. 1521 წელს ალბერტ აინშტაინმა ნიუ-იორკში დაიწყო ლექციების ჩატარება თავის ფარდობითობის თეორიაზე. 1954 წელს გამოცხადა დისნეილენდის აშენების პირველი გეგმები. 2004 წელს ნატოში მიიღეს ახალი წევრები: ბულგარეთი, ესტონეთი, ლატვია, ლიტვა, რუმინეთი, სლოვაკეთი და სლოვენია. 1995 წლის 2 აპრილს დაიბადა ცნობილი ქართველი პოეტი და მწერალი ტიციან ტაბიძე. 1972 წელს გარდაიცვალა სემიონ მოზე, რომელიც ყველასთვის ნაცნობი დიდი ამერიკელი გამომგონებელი იყო, ხოლო 1983 წელს გარდაიცვალა ცნობილი ქართველი პოეტი გრიგოლ ორბელიანი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შემოდგომაზე. ანა და მარიამი რუბრიკაში 19 კითხვა მასწავლებელს დღეს გაგვაცნობენ ნინო ნასკიდაშვილს, ჩვენი სკოლის ქართულის მასწავლებელს. გამარჯობა მეგობრებო. დღეს ჩვენი სტუმარი ჩვენი სკოლის ქართულის მასწავლებელი ქალბატონი ნინო ნასკიდაშვილი იქნება და დღეს ის ჩვენს კითხვებს პასუხებს გასცემს. რა არის თქვენი საუკეთესო მოგონება ვეკუაში? განსაკუთრებით ალბათ მაინც გამოვარჩევდი ჩვენი მოსწავლეების ციგნის პრეზენტაციას და თვითონ ამ ციგნზე მუშაობის პროცესი, იმიტომ რომ ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი იყო. პირველი რო ბავშვების შემოქმედება ციგნად ვაქციეთ და ამ ციგნს საშინაო დავალება ერქვა და ძალიან საინტერესო ციგნი გამოვიდა, თანაც ინტერაქტიული, და მეორე ის რომ ამ პროექტით მოპოვებული მცირე თანხა შევეცადეთ რო საქველმოქმედო მიზნებისთვის გამოგვეყენებინა. რა არის თქვენი ჰობი? ჩემი ჰობი ალბათ არის პირველი ფოტოების გადაღება. არ ვიღლები ამ პროცესით და სადაც კი რაღაცა ლამას ნახავ, იმიტომ რომ მინდა რომ ფოტო გადავღო და კოვიდამდე სუნები მიტაცებდა ძალიან და ვიცახდი რატო არ შეიძლება სუნის დაფიქსირება ამ სუნებისთვის, რომ ფოტო აპარატი არსებობდეს თქო, მაგრამ ახლა აღარც ყნოს ამას და საბოლოოდ დარჩა მოკლედ ისტორიას სუნების ფოტოგრაფირება. გარდა ამისა მცენარეები მიყვარს ძალიან, ყვავილების მოვლა და ცურვა მიყვარს და ალბათ ეს ყველაფერი ჩემი ჰობია. რა გაღიზიანებთ ყველაზე მეტად? ყველაზე მეტად ალბათ მაღიზიანებს ტყუილი. როცა უნდათ რომ მოტყუებულის პოზიციაში იყო და რომ არ ტყუდები, და ძალიან მაღიზიანებს ასევე, როდესაც ადამიანებს არ უყვართ, ან როცა ეშინიათ თქვან, რომ
ეს რაღაც არ ვიცი. აი ეს ძალიან მაგიწიანებს, იმიტომ რომ არ არსებობს რომ ადამიანმა ყველაფერი იცოდეს და შეიძლება იცოდე კიდეც, მაგრამ რაღაცნაირად დაეჭდე საკუთარ თავში და ბოლომდე არ იყო დარწმუნებული და მე მგონია რომ ეს პოზიცია რომ გულწრფელად თქვა, იკითხო უბრალოდ, ხო, ვიღაცას თუნდაც გაუნეს რომ კითხო რაღაც, თუნდაც მოსწავლეს, თუნდაც დიდ პატარას არ აქვს მოკლედ მნიშვნელობა, მგონია რომ ეს ბევრად უფრო დასაფასებელია და სწორია და ბუნებრივია. რა იყო თქვენი ბავშვობის ოცნება და აისრულეთ თუ არა? ხლა უკვე თქვენ გაგეცინებათ, იმიტომ რომ უნდა ვთქვა, რომ ბავშვობის ოცნება მასწავლებლობა იყო. მართალია ცოტა შემოვლითი გზით მომიხდა ამ ოცნებამდე მისვლა, თავიდან ეტყობა ბოლომდე ვერ გავაცნობიერე როგორც ყველა ბავშვმა და მოხდა ისე რომ რაღაცა სხვა გზებს გავყევი, მათემატიკამ, მერე ბუნებისმეტყველო საგნებმა გამიტაცა მოკლედ და ბოლოს აღმოჩნდი სამედიცინო უნივერსიტეტში და ორი წელი რომ ვისწავლე, აი მაშინ მივხვდი რომ რეალურად ჩემი ოცნება მართლა იყო მასწავლებლობა და თავანებე თავი სამედიცინო უნივერსიტეტს და გავხდი მასწავლებელი. ასე რომ ავისრულე და მეორე დიდი და ძალიან ბავშვური ოცნება მქონდა კიდევ. ძალიან მინდოდა რომ საკუთარი სახლი მქონოდა. აი ყოველთვის უზომოდ მინდოდა რომ მქონოდა სახლი ესეთი. და ეს სურვილი ავისრულე ჯერ ბოლომდე ვერ ვარ იქ იმ სახლში, მაგრამ მალე ვიქნები ალბათ. ყველაზე მნიშვნელოვანი რა ისწავლე სკოლის პერიოდში? პირველ რიგში მეგობრობა, ურთიერთობა და შეიძლება ჩემი მომავალი პროფესიაც სკოლის პერიოდში ვისწავლე. მოკლედ პროფესიულადაც როგორც ადამიანური თვალსაზრისითაც, ანუ როგორც ადამიანმა ყველაფერი ალბათ სკოლის პერიოდში ვისწავლე, ასე მგონია. რა არის თქვენი საყვარელი ცნობილი ფრაზა ან გამონათქვამი? ცნობილი ფრაზის ან აფორიზმის და გამონათქვამის დასახელება ძალიან გამიჭირდება, იმიტომ რომ ტვინი Google სისტემასავით მუშაობს და ასოციაციურად მახსენდება ხოლმე უამრავი რაღაც ფრაზა. მეცინება ახლა, იმიტომ რომ ჩემი შვილი მეძახის აფორიზმას და აქედან გამომდინარე ერთი ფრაზა, არ მაქვს უბრალოდ ასეთი ფრაზა. საერთოდ რუსთაველის აფორიზმებზე ვარ შეყვარებული ალბათ როგორც ძალიან ბევრი ადამიანი. ყველაზე კარგად რომელ სამზარეულოში ერკვევით? სამზარეულო მიყვარს. სხვათა შორის ჩემს დროს სკოლაში გვასწავლიდნენ რაღაც რაღაცების კეთებას და იმ პერიოდიდან ძალიან მიყვარს. ალბათ ყველაზე კარგად მაინც ქართულ სამზარეულოში ვერკვევი, ძალიან ბუნებრივია ეს. მართლა კარგი სამზარეულო გვაქვს, ძალიან ძალიან საინტერესო. რას აკეთებთ მაშინ, როდესაც მარტო ხარ? ო, ალბათ არ ვარ მარტო. რას ვაკეთებ მარტო? ბავშვობიდან არ მახსოვს ჩემი თავი მარტო. სახლში ყოველთვის იყო დედა ან ბებია, ბებია მაინც სულ სახლში იყო და მარტო არ ყოფილვარ, თუ არ ვიყავი ოჯახის წევრებთან ერთად, ვიყავი მეგობრებთან ერთად და ესეთი მომენტი ფაქტობრივად არ მახსოვს, რომ ყოფილიყავი სადმე მარტო. არც ბავშვობაში და არც ბავშვობის შემდეგ საერთოდ არ ყოფილვარ გონი მარტო. და მაინც თუ არის ასეთი რამდენიმე წუთი, ამას შეიძლება დავარქვათ საკუთარ თავთან განმარტოება. ეს საინტერესო წუთებია მარტოობის. ამ დროს აუცილებლად ფიქრობ ან წერ. მეტი რა უნდა გააკეთო მარტო, როცა ხარ არც ვიცი. რისი გეშინიათ ყველაზე მეტად? ყველაზე მეტად ალბათ მეშინია იმის რომ საყვარელ ადამიანებს რაიმე არ დაემუქროთ და ზოგადად სამყაროს. არც ალბათ. რა საკეთებს, როდესაც სევდიანი ხართ? როდესაც სევდიანი ვარ, ალბათ წერ. თუ არ წერ, მეგობრებს ველაპარაკებ, ოჯახის წევრებს. მაგრამ წერა მაინც ფიქრობ ყველაზე კარგი განწყობა. თქვენი საყვარელი წიგნი? ძალიან რთული შეკითხვებია. ფაქტობრივად რომ შეუძლებელია რომ ადამიანმა პასუხი დასწეს. ჩამჭრელ კითხვებს ვამთ. არასოდეს მომწონდება ვეფხისტყაოსნის კითხვა, არასოდეს მომწონდება დოჩანაშვილი, არასოდეს მომბეზრდება ასჯერ გადაკითხვა გამსახურდიას ნაწარმოებების, ნიკოლ ორთქიფანიძის ნოველების. ახლა უცხოელებს მიყვე
პირველი ყველაზე დიდი ნაწარმოები, რომელმაც განსაკუთრებული შთაბეჭდილება მოახდინა, ეს იყო საბრალონი. ვერაფერ ხერ დავასახელებ ერთს. სადის არებთ ყველაზე კარგად? კარგად ვისვენებ სხვაზე. ძალიან მიყვარს მზე და წყალი, ანუ სხვა და მზე ერთად ცალ-ცალკე და ვისვენებ კი არა, აი ფიზიკურად რომ ძალიან იღლები, აი მაგით ვისვენებ ყველაზე მეტად და როვერიგებ რა გინდა სხვა მზეზე, უფრო დიდხანს იყო და დაიმუხტო ამ ენერგიით, თუ სულ წყალში იყო და არ ამოხვიდე და აი აი ასეთ გაურებულ მდგომარეობაში ვარ და ძალიან ძალიან კარგად ვისვენებ სხვაზე. თქვენი საყვარელი მომღერალი? ეს აშკარად ნიკოს შეკითხვა, ჩემი შეკითხვა არ არის. ვერ ჩამოვთვლი. ძალიან ბევრი ამოკლეთ, ძალიან ბევრი მომღერალია, რომლის სიმღერის მოსმენა ძალიან სიამოვნებს, აი კარგი მუსიკოსი თუა და თუ განსაკუთრებით ავტორ შემსრულებელი თუა, მე მგონი რომ ყველა მიყვარს. სადგინად მოგზაურობა? მოგზაურობა მინდა ყველგან. ყველგან მინდა მოგზაურობა. ძალიან მიყვარს მოგზაურობა, ექსკურსიები ძალიან მიყვარს, ფეხით სიარული უზომოდ მიყვარს და მოკლედ არსად წასვლაზე არ მიწყოდი უარს. რაღაცა გამორჩეული ძველი კულტურის ქვეყნები ალბათ და ეგვიპტე ალბათ. ერთი სურვილი სასრულება რომ შეგეთვალოთ, რას დაასახელებდით? რა ვიცი, დღეს ალბათ ყველა ისურვებდა იმას, რომ აღარ იყოს პანდემია. სოფლიოში იყოს ჯანმრთელობა, შვიდობა და რაც თავარია ადამიანებმა, რომ გააცნობიერონ ამ მომხდარი დიდი კატაკლიზმების და თუნდაც ამ ვირუსის გაკვეთილი. რომელ ფილმზე იცით ყველაზე მეტად? ძალიან ბევრს ვიცინი. ბავშვებთან და ოჯახის წევრებთან ერთად, მაგალითად საახალწლო კომედიებზე. ასევე ძალიან მიყვარს ქართული ფილმების ყურება, რომლებიც ეს განსაკუთრებულ ნიუანსებს და ისეთ განსაკუთრებულ იუმორს რო შეიცავს ხოლმე, ალბათ ისეც, რაც მარტო ქართველს რო ესმის ბოლომდე. და საფასებს ადამიანში ყველაზე მეტად? განსაკუთრებით ალბათ სიკეთეს და გულწრფელობას ვაფასებ. როგორი ადამიანი ხართ? როგორი ადამიანი ვარ? არ ვიცი, ჩვეულებრივი ადამიანი ვარ ალბათ. იმედი მაქვს, რომ ვარ ადამიანი, როგორიც ადამიანი უნდა იყოს. დანარჩენი უკვე სხვები სხვადასხვანაირად გახასიათებენ ალბათ, მაგრამ თავი ალბათ ეგ არის, რომ იყო ჩვეულებრივი ადამიანი. რა არის თქვენი ცხოვრების დევიზი? გაიღიმე სამყარო, იღიმება. და ყველაფერი კარგად იქნება, თუ პოზიტიურად განმეწყობთ. ალბათ ეს არის. ერთგულო მაყურებელო, დიდი ხანია ეკრანზე არ გამოჩენილი ვარ და ამ პაუზის შემდეგ ისევ გიბრუნდებით. ჩვენი კონკურსი წარმატებით მიმდინარეობს, განსაკუთრებით დიდი გამოხმაურება მოყვა წინა ნახას, რომლის პასუხიც ყველა მონაწილემ სწორედ გამოაგზავნა. სახელების ჩამოთვლას აღარ დავიწყებ, თქვენი ქულა დაფიქსირებულია, მოდით პირდაპირ ახალი გამოცანა მოვისმინოთ. გართობის მოყვარულ ნინოს იუბილეზე 200 გვერდიანი წიგნი აჩუქეს. მშობლების ძალდატანებით მას ამ წიგნის წაკითხვა მოუწია, მაგრამ სიჯიუტისა და სიზარმაცის გამო კითხვის ასეთი პრინციპი აირჩია. გადაწყვიტა მხოლოდ ის გვერდები წაეკითხა, რომელთა ციფრთა ჯამი 7-ზე იყოფოდა. ხოლო თითოეული გვერდის წაკითხვის შემდეგ, ალბათ უკმაყოფილებისგან, ამ გვერდებს ხევდა. გავიდა ხანი და აწ უკვე მოწადინებულმა ნინომ წიგნის თავიდან ამჯერად სრულყოფილად წაკითხვა დააპირა. გვითხარით, დახეული წიგნის რამდენი გვერდის წაკითხვას მოახერხებდა ნინო. თუ შეიძლება ნინოს არ მიბაძოთ და თუ წიგნი არ მოგეწონებათ, უბრალოდ მაკულატურაში ჩააბარეთ. ნახვამდის და წარმატებით. გარწმუნებული ვარ, წარმატებული ვეკუა დამთავრებულების ისტორიების მოსმენა ძალიან გსიამოვნებთ და ამიტომ დიაკო ისევ აგრძელებს და ისევ წარმატებულ ვეკუას კურს დამთავრებულს გაგვაცნობს. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობას გიხდით, რომ დაგსახლდით გადაცემის ჩაწერაზე. გაგვეცანით და მოგვიყავით თქვენს შესახებ. გამარჯობა.
ვეკუას დამთავრების შემდეგ ჩავარე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, სადაც 4 წელი სწავლობდი და თან მუშაობდი სხვადასხვა კვლევით პროექტებზე. თავიდან დაიწყე ასტროფიზიკით, მუშაობდი გალაქტიკების სტრუქტურების ფორმირებაზე, შემდეგ კი უკვე მუშაობდი შავხვრელებზე და შავხვრელების ინფორმაციულ პარადოქსზე. ამასთან ერთად ვაკუნებდი სტატიებს შესაბამის კვლევებზე და როცა უკვე საბუთები გავაგზავნე სხვადასხვა უნივერსიტეტებში სოფლიოში, მომივიდა მოწვევები და ერთ-ერთი საუკეთესო იყო კარნეგი მელონი უნივერსიტეტი და ჩამოვედი აქ და დაიწყო მუშაობა. ამჟამადაც აქ ვარ, როგორც წესი ყველა სემესტრში რამდენიმე საგანს ვკითხულობ ხოლმე და მაგასთან ერთად მუშაობ ასევე კვლევით საქმიანობაზე. ამჟამად მუშაობ კვანტურ გრავიტაციაზე, მარტივად თუ ახსნათ, ვცდილობ გავიგო რისგან შედგება დროს სივრცე. როგორ ფიქრობთ, რა მოგცეთ ვეკუას სკოლამ ისეთი, რაც მომავალში გარკვეული წარმატების მიღწევაში დაგეხმარეთ? ვეკუას სკოლა მომცა ყველაზე მნიშვნელოვანი და ეს იყო ბევრი ძილი, იმიტომ რომ ჩემს სახლთან ძალიან ახლოს იყო და ეს ეხაც ვილად მახსენდება. თუმცა მაგასთან ერთად საინტერესო რაღაცები ცხადია მომცა, ალბათ ყველაზე მეტი იყო მათემატიკის ხედვა რაღაც დონეზე. იმიტომ რომ გამიმართლა იმხრივ ბევრი მათემატიკის მასწავლებლებთან მომიწია მუშაობა და ყველა საკმაოდ დიდი ენთუზიაზმი ჰქონდა და მეც ვცდილობდი რომ ყველასგან რამე საინტერესო რასაც შევამჩნევდი ისამეღო. რა შეგიძლიათ გითხრათ საერთაშორისო სტუდენტური ოლიმპიადის შესახებ? ინფორმატიკის საერთაშორისო სტუდენტურ ოლიმპიადებზე ყველაზე საინტერესო ალბათ ის არის რომ მათში მონაწილეობის მიღება დაიწყო როცა ვიყავი მოსწავლე. თუმცა თავად ინფორმატიკის სწავლაც დაიწყო უკვე როცა ვამთავრებდი მოსწავლეობას, ვიყავი მე-12 კლასში. და მაგის გამო თვითონ მოსწავლეების ოლიმპიადაზე ვერც მოახერხე გასვლა, იმიტომ რომ მეორე ტურში საწერენები იყო C++ და Pascal და მაგაზე უბრალოდ ჯერ არც კი ვიცოდი წერა. თუმცა ჩქარა სწავლობდი, ძალიან მომეწონა ეგ როცა გავიგე და მაშინ მითხრეს ესეთი რამე რომ რადგან მაგაზეც ვერ მოვასწარი, ალბათ გული რო არ დამწყვეტოდა. რამდენიმე თვეში იყო საერთაშორისო სტუდენტური ოლიმპიადა და თუ შევძლებდი რაც კონკურენცია გამეწია საქართველოს სტუდენტებისთვის, მაშინ წამიყვანდნენ მე როგორც მოსწავლეს სტუდენტებს მაგივრად მაგ ოლიმპიადაზე. და მოტივაციისთვის არც საკმარისი აღმოჩნდა ეს და ის ერთი თვეები მეცადინე მაგისტრის და მაშინ მოხდი. საინტერესო იყო რომ პირველივე წელს თან სამეული ვინც ვიყავით, სამე მოსწავლეები ვიყავით, გავედით მე-12 ადგილზე, ეს იყო ასოციუმი უნივერსიტეტი ამ ოლიმპიადაზე და ქართული უნივერსიტეტებიდან უკვე საუკეთესო შედეგი იყო ეგ მე-12 ადგილი. თუმცა შემდეგ წელს უკვე მე-3-ზე გავედით. რა შეგიძლიათ გითხრათ კარნეგი მელონი უნივერსიტეტის შესახებ და როგორ ფიქრობთ, რამდენად განსხვავდება იგი ქართული უნივერსიტეტებისაგან? კარნეგი მელონი უნივერსიტეტი სანამ უნივერსიტეტი გახდებოდა, იყო ტექნოლოგიური ინსტიტუტი და მაგის გამო დღესაც ყველაზე მეტად გამორჩეული არის ტექნოლოგიურ დარგებში. არის სოფლის მესამე უნივერსიტეტი კომპიუტერულ მეცნიერებებში, არის პირველი უშუალოდ ხელოვნურ ინტელექტში და როგორც წესი სხვა ტექნოლოგიურ დარგებში ტოპ 5, ტოპ 10-ში სუ არის ხოლმე ფიზიკაში, მათემატიკაში და სხვაში. ქართული უნივერსიტეტებისგან ალბათ ყველაზე მეტად გამორჩევა იმით, რომ ფინანსურად დამოუკიდებელია გაცილებით, ნუ კერძოც არის, მაგრამ იმის გარდა რომ სწავლების პროცესი არის ბევრი სხვადასხვა პროექტები დიდი, რაზეც მუშაობს, აქვს დაკვეთები NASA-სგან და სხვა სახელმწიფო სტრუქტურებისგან და ასევე მუშაობენ თვითმართვად მანქანებზე და მაგხრივ ინდუსტრიასთანაც უფრო ახლო კავშირი აქვს. და ალბათ კამპუსითაც უფრო ერთიანი სივრცე არის, ფაქტურად ცალკე ქალაქში შემოდიხარ, ეგეთი გზონობა გაქვს, რაც თავისი პოლიციაც კი აქვს და ეს ერთიან სივრცეში ცოტა გასაზარმაცებელიც არის ალბათ, მაგრამ ძალიან კომფორტული არის, იმიტომ რომ რაც კაბინეტში მუშაობისას როცა დავიღლებ, რაც შემიძლია გავიდე, ვიცურავო ტენისი, ვითამაშო, აცები ვაკეთო და მაგრამ ძალიან კომფორტულია. ამერიკაში ყოფნის პერიოდში თქვენ გამოიცით სამეცნიერო ფილოსოფიური წიგნი Eternal God's Day to Soon, რომელიც პირველივე წელს უკვე საკმაოდ დიდი პოპულარობით სარგებლობდა, მსოფლიოს 13 ქვეყანაში იყიდებოდა და არაერთხელ მომხდარა სამეცნიერო ფანტასტიკის ბესტსელერებშიც. მოგვიყევით ამ წიგნის შესახებ.
წიგნის სიუჟეტი ძირითადად მიყვება სამეცნიერო ფანტასტიკას, მაგრამ იდეები ბევრი რაც არის ჩადებული არის ფილოსოფიური, ეხება შეკითხვებს, გვაქვს თუ არა თავისუფალინება, როგორ შეიქმნა დრო, რა არის სამყაროს აზრი და ასევე ალბათ უნიკალური რითიც არის იმით, რომ სამეცნიერო ფანტასტიკა ფილმებში თუ წიგნებში უფრო ეხება ხოლმე ფარდობითობის თეორიას, რაც წნევალითაც გამოდის ბევრს, თუნდაც ფილმი ინტერსტელარი, სადაც ჩვენ ხედავთაც შავხვრელთან დროის დეფორმაციას და ასე შემდეგ. მაგრამ სამყაროს ასევე საოცარი თვისება აქვს მეორე, რაცაა კვანტური თვისება. და კვანტურ მექანიკაზე როგორც წესი იშვიათად უწერენ ხოლმე სამეცნიერო ფანტასტიკის ავტორები და მაგხრივ ამ წიგნში ვეცადე, რომ ეგ იდეები გადმომეტანა პოპულარულ ენაზე და ასევე სიუჟეტის ნაწილი გამეხადა. და ბოლოს რა რჩევას მისცემდით ვეკუას მოსწავლეებს? ორჩები მიუხედავად იმისა, რომ ყველა ძალიან გვიყვარს, ჩემი აზრით არის ძალიან რთული. იმიტომ რომ ერთ-ერთი შევა შევა იყოს ძალიან კარგი ვიღაცისთვის და ამ დროს სხვისთვის პირიქით ცუდი. მაგალითად, რომ მეთქვა, რომ დღეში უნდა იმეცადინოთ 6 საათი მაინც, ეს შეიძლება ძალიან კარგი ყოფილიყო ვიღაცისთვის, მაგრამ სხვისთვის პირიქით ცუდი, იმიტომ რომ ამ 6 საათში ისე მომეძებოდა რაღაც, რომ სხვა დროს თუ აღარ შეხედავდა და არადა ნაკლები დრო რო დაეხარჯა, ძანაც წარმატებული შევა ყოფილიყო, იმიტომ რომ ისე ამონებდა ამით. ამიტომ ჩემი ერთადერთი რჩევა იქნება ეგ, რომ ეცადეთ აკეთოთ ის, რაც ძალიან გსიამოვნებთ. არ დაიჯეროთ იმის, რომ სწავლის ძირი მწარე არის. ყოველდღე შევა ეგ იყო, როცა ნაკლები პროფესია იყო, მაგრამ დღეს ესე არ არის. დღეს დარწმუნებული ვარ, რომ ყველა შეგიძლიათ ისეთი რამის პოვნა, რაც ძალიან გსიამოვნებთ და სწავლის პროცესიც სასიამოვნოა და ისე ვითარდებით. კომპიუტერულ თამაშებსაც უნდა თამაშობთ, რაღაც ლეველებზე რო გადადიხართ, მე შეიძლება უკვე იცით მეტი, მაგრამ სანამ გაიგებდი და სანამ დამწყებიყავით, პირველ ლეველებიც ხო საინტერესო იყო, თუ არა და იქამდე სულ არ მიხვიდოდი. და მასეთი რაღაცა ძალიან თავისუფლად არის სწავლაშიც საპოვნელი. და ალბათ საბოლოოდ ის არის კიდე, რომ რა თქმა უნდა მოისმინეთ რჩევები, იფიქრეთ ამაზე, მაგრამ ქენზე უკეთ თქვენთვის საუკეთესო რა არის არავინ არის ეს. ამიტომ ჩემი ბოლო რჩევა იქნება, რომ ნუ მიიღეთ რჩევებს ძალიან სერიოზულად. ამ რჩევის ჩათვლით. დღეს 2 აპრილია, რაც იმას ნიშნავს, რომ ბავშვთა წიგნის საერთაშორისო დღეა. ვეკუა გილოცავთ ამ დღეს. ვეკუას ბიბლიოთეკა გიბრუნდება და ახალი სტუმრით ის მეშვიდე მეორე კლასის მოსწავლე მარიამ ჯანაძეა. მოდი ვნახოთ რა წიგს გურჩევს ის. გამარჯობათ, მე ვარ მარიამ ჯანაძე და დღეს მოგვიყვებით ჩემსავალ წიგნზე. შესწრილებს ლეივის ქვეშ ვინახავ. ეს წიგნი იქნა შედგენილი 21 საუკუნეში ორი შვედი ავტორის მიერ და იგი მოგვითხრობს ასტრიდ ლინდგრენისა და სარა შვარტის მიმოწერაზე, რომელიც 51 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა. სარა შვარტი არის 13 წლის გოგონა, რომელსაც ძალიან უყვარს წიგნების კითხვა. მისი საყვარელი ავტორი არის ასტრიდ ლინდგრენი და ძალიან უნდა, რომ მსახიობი გამოვიდეს, როცა გაიზრდება. და ერთ დღესაც იგი ტელევიზორში ნახავს, რომ პეპი გრძელი წინდა სპექტაკლზე, პეპის როლზე არის კასტინგი და მას ძალიან უნდა, რომ იგი დაამტკიცონ ამ როლზე. ამიტომაც ასტრიდ ლინდგრენს მიმართავს თხოვნით და მოკლედ თხოვს, რომ მისი კავშირები გამოიყენოს და ამ როლზე თავის თავი დაამტკიცებინოს. ამ წერილზე ასტრიდ ლინდგრენი ძალიან გაბრაზდება და უხეშ და უხამს პასუხს დაუბრუნებს და ეუბნება, რომ არ დაამტკიცებ და საერთოდ არ უნდა მეკითხებოდე ამას. ამაზე სარაც გაბრაზდება და ამ წერილს დახევს და ნაგავში გადააქცევს. მაგრამ ორი კვირის მერე იაზებს, თუ რაოდენ სულელურად მოიქცა იგი და ხელახლა მისტერს ასტრიდს, ოღონდ ამჯერად ბოდიში წერილს. და ეუბნება, რომ ისედაც თვითონაც ხვდება, რომ არ არის ჯერ მსახიობობისთვის გზად, მეთქმა ეს პეპის როლის სათამაშოდ. ასტრიდს გაუგებს და ისიც ბოდიშს მოუხდის ასეთი აგრესიისათვის და გაბრაზებისთვის. სარაც კიდევ ერთხელ გამოიჩენს ინიციატივას და ასტრიდთან გახსნას დაიწყებს და მის ცხოვრებაზე მოუყვება. ასტრიდს ძალიან დააინტერესებს ჩვენი სარა და მილიონობით ბავშვი გამოარჩევს და მას მისწერს. და აქედან განვითარდება მათი მიმოწერა. სარა უყვება თითქმის ყველაფერს, რაც მის ცხოვრებაში ხდება. ასტრიდს კი მისი ცხოვრებიდან მაგალითებს მოუყვანს და შეადარებს ხოლმე. ჩემი საყვარელი მომენტი არის, როდესაც სარა არის წასული ბანაკში და გაიჩენს ორ მეგობარს, ერთი იქნება გოგო და მეორე იქნება ბიჭი.
და რამდენიმე ხნის მერე აღმოაჩენს, რომ ამ ბიჭის მიმართ აქვს გრძნობები და ამას არავის არ გაუხელს, არც ამ გოგონას. და ეს გოგონა რამდენიმე დღეში მივა სარასთან და ეტყვის, რომ მე მომწონს ძალიან ეს ბიჭიო. სარა არ ეტყვის, რომ მეც მომწონს, უბრალოდ ძალიან გაბრაზდება და არც ამ ბიჭთან აღარ გააგრძელებს კონტაქტს და არც ამ გოგონთან. ორი დღის განმავლობაში სარა ისე გაბრაზებულად იყურება და არავის არ ემეგობრება. ერთ ღამეს კი ძალიან მოაწვა მას გრძნობები და ღამე წვიმაში თავის ველოსიპედით გავარდა ტყეში და ტირილი დაიწყო. მაგრამ ამ ტყეში გავარდნამ ცოტა ძალა მისცა და როდესაც სახლში უკან დაბრუნდა, ორივე საპატია და ორივესთან ჩაუვლებელ გააგრძელა მეგობრობა. ალბათ იკითხავთ, რატომ ეს სათაური? რატომ შენს წერილებს ლაივის ქვეშ მინახავ? იმიტომ რომ სარა, რომელიც ამ დროს 13 წლის იყო, არავის არ უმხელდა, რომ იგი და ასლი ერთმანეთს წერდნენ და ამიტომაც მის წერილებს ლეიბის ქვეში ნახავდა და ზუსტად მხოლოდ მან და ასლმა იცოდნენ მათი მიმოწერის შესახებ, სხვამ კი არავინ. ასლის განა ემილია ლინდგრენი დაიბადა 1907 წელს. ის არის მწერალი, რომელსაც ეკუთვნის არაერთი საბავშვო წიგნი თუ ფილმის სცენარი. მისი ნაწარმოები ითარგმნა 85 ენაზე, გამოცემულია 111 ქვეყანაში. მას ეკუთვნის წერილები ზელტი და დღეისთვის სულ ეს იყო, იმედი გვაქვს, რომ ჩვენი გადაცემა ძალიან მოგეწონათ. აქვე არ დაგავწვეთ, რომ გამოგზავნოთ ნიკას კითხვაზე პასუხი, ასევე სამი მიმასალა უკვეთებს ჩვენ გვერდზე ვეკუა TV, სადაც შეგიძლიათ დაამზადოთ მიმები ჩვენი ტელევიზიის თემატიკით და გამოგზავნოთ და ჩვენს და თქვენს ერთნაირად გამხალისდეთ. ასევე გამოიწერეთ ჩვენი YouTube-ის არხი, სადაც იდება როგორც თალკეული რეპორტაჟები, ასევე მთლიანი გადაცემა. მე კი გემში დაბავით, ჩავხდებით მომავალ პარასკევს ისევ 8 საათზე. ნახვამდის.